რას ითვალისწინებს ლელოს რეალისტური ვარიანტი, რომლის განხორციელების შემთხვევაში პარტია პარლამენტში შესვლას განიხილავს. მამუკა ხაზარაძე პარტნიორებს ახალ მოდელს თავაზობს. 2022 წლის გაზაფხულზე საპარლამენტო არჩევნების ბუნებრივი ბარიერით ჩატარება ახალი ცესკოს და ახალი საარჩევნო სისტემის პირობებში. პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავალს ლელოსთან ერთად მსგავს შეთავაზებაში ხედავს სტრატეგია აღმაშენებელი. დანარჩენი ოპოზიცია კი ამბობს, რომ თარიღი ამ დროს გადამწყვეტია და ვადამდელი არჩევნები 2021 წელს უნდა ჩატარდეს. ლელომ ახალი პროექტი დიპლომატებს უკვე გააცნო. საზოგადოება ამ დროს მეხუთე რაუნდის ჩანიშვნის მოლოდინშია. ოცნება კი დღის წესრიგს ისე ვარცვლის და ხელახალი არჩევნების დანიშვნას არც ერთი და არც ორი წლის შემდეგ ეკმავს. ჩვენი შეთავაზება 2022-ში სრულად პროპორციული წესით ახალი საარჩევნო კოდექსი და ახალი კომისიით არჩევნების ჩატარების შესახებ, რა თქმა უნდა, იყო განხილული. ლელოს პოლიტიკური კრიზისიდან რეალისტურ გამოსავლად 2022 წლის გაზაფხულზე სრულად პროპორციული არჩევნების ჩატარება მიაჩნია. მამუკა ხაზარაძე ეგრეთ წოდებულ სერბულ მოდელზე საუბრობს, სადაც გათვალისწინებულია, რომ არჩევნები ბუნებრივი ბარიერით, ახალი საარჩევნო სისტემით და ცესკოს ახალი შემადგენლობით უნდა ჩატარდეს. თვან პირობებს ოცნება შეასრულებს ლელო პარლამენტში შევა. თუ 2022-ში სრულად პროპორციული წესით დაინიშნება არჩევნები, იქნება საარჩევნო კოდექსში სერიოზული ცვლილებები შეტანილი, იქნება ახალი საარჩევნო კომისია დაკომპლექტებული, სადაც ოპოზიცია სერიოზულად იქნება წარმოდგენილი, შესაბამისად ამ გადაწყვეტილებას შესაბამისად ჩვენ აუცილებლად შევალთ პარლამენტში, იმიტომ რომ სხვა ესე თქვა მოთხოვნა ჩვენ არც ქონია. პოლიტპატიმრების ნაწილი ბატონ მამკა პოლიტიკა. არა, მე ლაპარაკობ ამ ნაწილზე. რა თქმა უნდა, პოლიტპატიმრების ნაწილი დღის წესრიგში დგას. ხაზარაძემ მისი ინიციატივა ოპოზიციას უკვე გააცნო. როგორც ის ამბობს, ინიციატივას თანამოაზრეები ჰყავს, თუმცა არსებობს კიდევ რამდენიმე ვარიანტი, რომელსაც ოპოზიცია განიხილავს. მათ შორის არის პლებისციტი და შემოდგომაზე ერთდროულად ორი თვითმართველობის და რიგგარეშე არჩევნების ჩატარება. ბევრი ვარიანტი შეიძლება იყოს 2022 წელს არჩევნები, 2021 წელს საპარლამენტო არჩევნები და შემდგომ თვითმართველობის არჩევნები 2022 წელს, მაგრამ ყველა ამ საკითხზე პოზიცია რომ ჩამოვაყალიბოთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართული ოცნება ქართულმა ოცნებამ დაიწყოს კონკრეტული ნაბიჯების გადათვლა შეთანხმებისკენ. კომპრომისული ვარიანტი შეიძლება იყოს არჩევნების, ესე იგი ჩატარების თარიღთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვიჯეროთ, ანუ ეს გაზაფხულზე უნდა იყოს თუ შემოდგომაზე უნდა იყოს, ანუ ამ თემაზე შეიძლება, მაგრამ არა იმაზე, ჩატარდება თუ არ ჩატარდება არჩევნები. ამაზე ჩვენ არ ვისაუბრებთ საერთოდ. მე არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს ბატონი ხაზარაძის გეგმის თუ ის გამოვა. ანუ ნებისმიერი გეგმა ახლა რომელიც უნდა გამოვიდეს და ჩვენ ჩავთვლით რომ გამოვიდა, უნდა იყოს ისეთი, სადაც ეს მხარეები, რომლებიც ერთმანეთს დასაჭერად ასდებენ, შერიგდებიან. შეთავაზების შესახებ იციან ფასილიტატორმა ელჩებმაც. ეს იყო განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის დიპლომატების მეშვეობით გამართული შეხვედრების დროს. ოპოზიციის ნაწილი ამბობს, რომ თარიღი ამ დროს გადამწყვეტია და ვადამდელი არჩევნები 2021 წელს უნდა ჩატარდეს. ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. ეს გარკვეულ წილად ნიშნავს იმ უკანონო არალეგიტიმური პარლამენტის გაპრავების მცდელობას. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ წელსვე დასრულდეს ამ ხელისუფლების ბოგინი, ახალი თავისუფალი სამართლიან პირობებში ჩატარებული არჩევნები. ნადრევი არის ნებისმიერ თარიღზე საუბარი ვადამდელი არჩევნების ჩატარებისა. პირველ რიგში ჩვენ უნდა დავათმობინოთ ქართულ ოცნებას ვადამდელი არჩევნები. ეს შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ მათზე ზეწოლის. ოცნება დღის წესრიგს ისე ვარცვლის და რიგგარეშე არჩევნების ჩატარება მათთვის წითელი ხაზია. ხაზარაძის ინიციატივას მმართველი გუნდი ცინიკურად პასუხობს. ეხლა 2022 წელს გადაიტანეს უკვე არჩევნები, ერთი თვის თავზე შეიძლება 2023-ზე გადაიტანეს და საბოლოო ჯამში შევჯერდებით, რომ 2024 ოქტომბერში ჩავატაროთ არჩევნებს. ამ პროცესების პარალელურად ჯერ კიდევ არ ჩანს მეხუთე რაუნდის გამართვის პერსპექტივა. ოპოზიცია საპროტესტო აქციებისთვის ემზადება, ხელისუფლება კი პარლამენტში არჩევნების შემსწავლელი საგამოძიებო კომისიის შექმნას ოპოზიციის გარეშე აპირებს.